საქართველოს ვაჟ ჩოგბურთელთა ნაკრები სან მარინოდან სამშობლოში დაბრუნდა. ნაკრებმა დევისის თასზე წარმატებითი ასპარეზა და მესამე ზონიდან მეორე ზონაში გადავიდა. გადამწყვეტი თამაში ესტონეთის ნაკრებთან შედგა. საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში 4 ჩოგბურთელი, საქართველოს პირველი ჩოგანი ნიკოლოზ ბასილაშვილი, ალექსანდრე მეტრეველი, გიორგი ჯავახიშვილი და გიორგი ცივაძე ასპარეზობდნენ. ნაკრების მწვრთნელი ვლადიმერ გაბრიჩიძეა. Группа ყოლა სამი გუნდი ისლანდია, ბალტა და ალბანეთი. საბედნიეროდ არ გაგვიჭირდა, მაგრამ ბოლოს არ გაგვიმართლა ყველაზე ძლიერ გუნდს ჩავხვდით ესტონეთს. მე ჩემ უფრო ძლიერები აღმოჩნდა და ორმა გასასწრაფოა, როცა ძლიერ გუნდს ვიდებ და ისე გადადიხარ მესამე და მეორეში. გუნდს მოუგეთ, პირველ სამი გუნდი საკმაოდ ადვილი იყო. მეოთხე იყო ესტონეთი და ცოტა გაგვიჭირდა, მაგრამ გადავახეთ ეს ეტაპი და იმედი ისე წინ და წინ წავალთ.